The NATO's general room divani Tbilisi address Alexander Vershbo official shekhodrebs itqebs. Shekhodrebi vicepremier Georgi Baramidzestan da parlamentis tavmjdomarestan aseve monatsileoba Batumshi dagegmul tavdatsvisa da usaptqobis konferentsiashi. Asetia stumris dghis ganrigi. Vershbo ukve shekhda David Bakradzes am shekhodris detalebs ki akhla parlamentidan Nodar Chachua gagvatsnobs romelsats pirdaper etershi chavtavt. Nodar gisment. The Tamta Alexander Vershbo said that David Bakradze shekhvedra ukve gaimarta da dasrulda parlamentshi isini daakhloebit 1 saatis ganmavlobashi dakhrul karsmebma saobrobden rogorc shekhvedris dasrulebis shemdeg ertobliwi ganatsxadebebis gaketebis dros gaxda tsnobili Alexander Vershbo ganatsxeda rom dzivitadi gankhilvis tema iqo archevnebi da aseve rusets sakartvelo chrioatlantikuri alliansis komisia Vershbous ganatsxadebit tavari gamotsda დაკავშირებით ჩრდილოატლანტიკ კომისარებთან დაკავშირებით იქნება სწორედ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნები. რაც შეეხება პარლამენტში ამ თუთებში საზრიგარეშე შეხდომა მიმდინარეობს, სადაც ძირითადი განხილვის თემა არის მასკერისთან დაკავშირებული კანონპროექტი, ის უკვე წარმოდგენილია პირველი საკომიტეტო განხილვის შემდეგ და ვადები განსაზღვრულია 60 დღით, ანუ არჩევნების დაწყებამდე 60 დღით. ოპოზიცია ძირითად პრინციპს ეთანხმება, თუმცა როგორც ისინი აცხადებენ, მათი მთავარი მოთხოვნაა ვასქერის მოქმედების ვადა კიდევ 20 დღით გაიზარდოს, ანუ ხმების დათვლის პროცესიდან არჩევნების შედეგების ოფიციალურ გამოქვეყნებამდე. Ჩვენ თავაზობთ ხელისუფლებას, ყველა განსაკუთრებით ხელისუფლებას იმის გამო, ის არის პასუხისმგებელი საბოლოო ჯამში ქვეყანაში სტაბილურ მდგომარეობაზე. Ეს ხისერი შეწყვეტა არ მოხდეს არჩევნების წინადღეს, არამედ არჩევნების შემდგომ გარკვეული პერიოდი, მათ ადამიანებმა შეფასებებიც მოისმინონ ასე ვთქვათ ალტერნატიულ რეჟიმში და მე გააკეთონ ეს თავისთვის დასკვნა, ეს ყველაფერი შეიძლება გაჩერდეს არჩევნების გამოცხადების ოფიციალურად გამოცხადების დღეს. რამოდენიმე შემოთავაზება იყო არასამთავრობოების და ოპოზიციის მხრიდან, ჩვენ მათი დიდი ნაწილი ალბათ უკვე ავსახავთ მეორე მოსმენის მათ დიდ ნაწილს კანონპროექტში, ეს შეეხება ვადებს, ეს შეეხება დავის განხილვას, ეს შეეხება ეგრეთ წოდებული მასოფერის პრინციპს, ანუ საკაბელოების უფლებას, რომ დაუკითხავთ ასე ვთქვათ მათი თანხმობის გარეშე ჩართონ საერთო მაუწყებელი თავის ქსელში. საკომიტეტო განხილვა დაიწყება, სადაც უკვე იქნება კონკრეტულ ფორმულირებებზე საუბარი.